შეგეშლებათ ნიეს ტიპები, ვინც ესპანეთში მოდიხართ. არსებობს ნიეს მთავარი ტიპი, რომელიც არის número de identificación de extranjería, რაც არის, ასე ვთქვათ, თქვენი რეზიდენცია, რომელიც ბარათი არის, რომელიც გაძლევთ მუშაობის და ცხოვრების უფლებას. თუმცა ასევე, როდესაც ბინას შეიძენთ, ახალი ჩამოსულებისთვის მინდა გითხრათ უძრავ ქონებაზე, რომ დროებითი ნიეს აღება არ ნიშნავს ავტომატურად საბუთის აღებას. ნუ სამომავლოდ აპოსტერიორი რომ მერე გაკეთდეს ეს მუშაობის უფლების გარეშე შესაძლებელია. ასევე ნიე არსებობს წითელ საბუთზეც და არსებობს ძალიან ბევრი ტიპის ნიე. ამიტომაც, როდესაც რაღაცა საუბარი ჩამოვარდება და ნიეზე იკითხავთ, ყოველთვის დაფიქრდით და კითხეთ, რომელი ტიპის ნიე არის, რადგან ყველა ტიპის ნიე არის ნომერი, რომელსაც განიჭებენ, თუნდაც ემპრესას თქო ბიზნესის შექმნის დროსაც ხდება ამ ნიეს ან შემდგომში სიფის მონიჭება. მეტი ინფორმაციისთვის და დაინტერესებისთვის თუ სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ მოიწონოთ, გააზიაროთ და გამოიწვევოთ ჩვენი TikTok არხი ან Facebook არხი და მეტ ინფორმაციას აუცილებლად მოგაწვდით. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და შემდგომ ვიდეოებზე ვისაუბრებთ იმ კითხვებზე, რასაც კომენტარებში დამირთავთ. მადლობა თქვენი დროისთვის.